წყალმომარაგების კომპანიას თანამედროვე ტექნიკა გადასცა. ექვსი მანქანა ავარიების დროს ტექნიკური პრობლემების აღმოფრქვევას მოკლე ვადებში ახდენს. ანისიზაციის მანქანა მრავალფუნქციონირია და მას შეუძლია ფეკალური მასების სატუმრის სამუშაოების შესრულებაც. დღემდე გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას მსგავსი ტექნიკა არ გააჩნდა და 80-იანი წლების მანქანებს გამოიყენებდნენ. ჩვენ გვინდა ძალიან ბევრ ქალაქში წყალი და ამის გეგმაც გვაქვს. მინდა გითხრათ, რომ როგორც კი წყლის მომარაგების საკითხს ვალაგებთ, აქტუალური ხდება კანალიზაციის თემა და ზუსტად პროექტებმა, რომლებზეც ჩვენ ვმუშაობთ, საჭიროება მოიტანა იმისა, რომ ანალოგიური ტიპის ტექნიკა შეგვეძინა, რამე თუ უფრო ეფექტური ყოფილიყო წყლის სახელმწიფო კომპანია. დღეს პირველი ექვსი მანქანა შევიძინეთ, რომელიც რეგიონებზე გადანაწილდება, რათა ავარიულ სიტუაციებში მწყობრად იმუშაოს და ამ ტექნიკის შეძენას ჩვენ წლის განმავლობაში გავაგრძელებთ. გრძელდება წყალმომარაგების კომპანიის რეგიონების სპეცტექნიკით აღჭურვა. აღნიშნული ტექნიკა არის სრულიად თანამედროვე და ეს ტექნიკა ხელს შეუწყობს ავარიების, დაზიანებების დროულად აღმოფხვრას.